თვისება, რომელიც ჩვენს დედამიწას ალამაზებს, შეფერილობას ძენს და განსაკუთრებულს ხდის. ფერს ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში უდიდესი მნიშვნელობა აქვს. ადამიანი ფერებს არა მარტო ხედვით აღიქვამს, არამედ მთელი არსებით შეიგრძნობს. ის გამოხატავს ადამიანის ხასიათს კონკრეტული დროის მონაკვეთში და გააჩნია უდიდესი უნარი ადამიანზე ზემოქმედების. არსებობს რამდენიმე თეორია ფერთა შესახებ. გოეთეს თეორიაში ორი წერტილია, თეთრი და შავი. ყველა დანარჩენი ფერი კი მათ შორის ლაგდება და სინათლის ცვალებადობასთან ერთად მათი შეფერილობაც იცვლება. რაც არ უნდა უცნაური იყოს ის უამრავი ფერი, რომელიც ჩვენ დედამიწას ასე ალამაზებს, სულ რამოდენიმე ფერისგან გამომდინარეობს. ეს არის წითელი, ყვითელი და ლურჯი. შავი და თეთრი კი არის აბსოლუტური სინათლე და აბსოლუტური სიგნალე, რომლებიც ამ ფერებს ღია და მუქ ტონალობებს აძლევენ. ფერი როგორც საგანი არ არსებობს, იგი საგნის თვისებაა. ეს არ ეხება ცას და ცისარტყელას. სამი ძირითადი ფერი მხატვრებმა ზუსტად ცისარტყელადან გამოხვეს. განსხვავებული ფერები ადამიანებში განსხვავებულ ემოციებს იწვევს. საკმარისია ზუსტად გავეცნოთ ფერთა ხასიათს და ჩვენთვის ნათელი ხდება მრავალი მხატვრის ჩანაფიქრი. ჩვეულებრივ ადამიანს ბუნებაში 300 ფერის ტონალობის გარჩევა შეუძლია. მხატვრები კი ამ ფერებს გაათმაგებულად აღიქვამენ. მუშაობის პერიოდში, როდესაც მუშაობ ფერთან დაკავშირებით, მე შემიძლია მაგალითად შავიც დადებითად აღვქვა და ამ შავი ფერით ისეთი ნამუშევარი შევქმნა, რომ შემოიტანოს ჩემშიც და მნახველშიც ისეთი მხიარულება და არ იყოს რაღაც მოწყენილი ფერი. როგორც წესი, ადამიანები ერთ ან ორ ფერს ანიჭებენ უპირატესობას. სასიამოვნო ან უსიამოვნო გრძნობა, რომელსაც კონკრეტულად რომელიმე ფერი გვანიჭებს, შეიძლება დროთა განმავლობაში იცვლებოდეს. ფერი, რომელსაც უპირატესობას ანიჭებთ, ვრცელ ინფორმაციას იძლევა თქვენი ხასიათისა და ემოციური მდგომარეობის შესახებ. ყველაზე ძლიერია წითელი ფერი. ის ენერგიის, სიცოცხლის, სიყვარულის, მოძრაობისა და აგრესიის ფერია. ამ ფერის მოყვარული ადამიანი არის მოუსვენარი, ენერგიული და ახალი იდეებით სავსე. სიმშვიდის ფერი. ასე უწოდებენ ამ ფერს მხატვრები. მწვანე გაზაფხულის, აღმოცენებისა და განახლების ფერია. ეს ფერი ადამიანს იმედს აძლევს. ლურჯი უსასრულობის სიმბოლოა. ფერებში ლურჯი ყველაზე მშვიდი ფერია. ხსნის ემოციურ დაღლილობას, ნერვიულობას. შემოდგომის, წიფე თავთავისა და გაყვითლებული ფოთლების ფერი. ფსიქოლოგიური თვალსაზრისით, ყვითელი სიმშვიდეს, ძალდაუტანებელ ურთიერთობებს და ინტელიგენტობას აღნიშნავს. ყავისფერი სიღარიბის, სიმშვიდისა და სიწყნარის სიმბოლოა. ეს ფერი ადამიანს საკუთარი თავისადმი რწმენასა და იმედს აძლევს.